ის მოსაზრებები, რომელსაც ფსიქოლოგები ავრცელებენ, რომ 5 წლის ბავშვის სკოლაში არ შეიძლება შევიდეს, რა თქმა უნდა, ვეთანხმებით, მაგრამ ეს კანონი არ ეხება 5 წლის ბავშვებს, ეს კანონი ეხება 6 წელს მიტანებულ ბავშვებს. 5 წლის ბავშვებს არ ეხება, ამას სასახად ვაცხადებ. საუბარია 6 წელს მიტანებულ ბავშვებზე, რომელიც მაგალითად 1 კვირის შემდეგ ხდება 6 წლის სწავლის დაწყებიდან, 1 კვირის მერე ხდება 6 წლის. აი ასეთ ბავშვებს ეხებათ და არის ნებაყოფლობითი და არ არის სავალდებულო, ვისაც უნდა შეიყვანოს, ვისაც არ უნდა და მომდენო წელს დაელოდება.